კითხვა. პარტნიორი გავიდა ურთიერთობიდან და ნანობს თუ არა ამ საქციელს. მოცემული არკანები მეტყველებს იმაზე, რომ პარტნიორი სინანულის არა, უფრო თვითანალიზის, მისი ქმედების გააზრების პროცესშია. სამიანი პენტაკლი მეტყველებს იმაზე, რომ ის ფიქრობს, ხო არ ჯობდა საუბარი, ურთიერთშეთანხმება, ურთიერთთანამშრომლობა თქვენს წინაშე არსებულ საკითხებთან დაკავშირებით. ის ამ წუთას არის ხმლების მეფის ენერგიებში, რაც იმას ნიშნავს, რომ ხმლების მეფისათვის უფრო დამახასიათებელია რაციონალური აზროვნება, ლოგიკა, ანალიზი. ის უფრო აანალიზებს სიტუაციას და ანალიზის პროცესშია. მიიღო თუ არა სწორი გადაწყვეტილება, რამდენად სწორი გადაწყვეტილება მიიღო, მაგრამ ეს უფრო აზროვნების პროცესშია, ვიდრე რაიმე კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებაზე მეტყველებდეს. მაგრამ მისთვის თქვენ ხართ ძალიან ძლიერი, ცეცხლოვანი, ენერგიული, ტემპერამენტიანი ქალი, რომელიც ნებისმიერ სივრცეში ჩანს და მარტივად შეუძლია თავისი ქარიზმის საშუალებით ნებისმიერი ადამიანი მოაჯადოოს და დაატყვევოს.